Ზესტაფონის Simon Sakvarelidis სახელობის სპორტული სკოლის საკრიბო დარბაზში დასრულდა ზურა დეკანოზისა და ბაჩუკი ყაზაიშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი კრივში. შეჯიბრებაში მონაწილეობდა 78 მოკრივე. ზესტაფონის სპორტული სკოლის წარმომადგენლებმა წარმატებითი ასპარეზეს. Მათ მოიპოვეს 6 ოქროს და 5 ვერცხლის მედალი. აღსანიშნავია, რომ ამ გუნდს სათავეში უდგას გამოცდილი კრივის სპეციალისტი ბატონი მალხაზ ჩაჩაიძე. ტურნირში მონაწილეობდნენ ძირითადად იმერეთის წარმომადგენელი მოკრივეები. შეჯიბრება ტრადიციულია და მომავალში ის კიდევ უფრო დიდი მასშტაბებით ჩატარდება. ტურნირი არის ყოველწლიური, ოფიციალურად ჩადგება კალენდარში, ჩვენი ფედერაციის კალენდარში და ყოველწლიურად იქნება. Ехла ту арт рамоденიმე 5-6 გუნდი, ამის შემდეგ იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით. გუნდები არიან მოწვეული საჩხერეს, საჩხერის ნაკრები გუნდი, ჭიათურის, ქუთაისის მთელი ნაკრებია ჩამოსული, ტყიბულის გუნდი, ჩვენი გუნდი და ვეცდებით რომ ყველანაირად დავიკავოთ პირველი ადგილი. ძალიან კარგი მოწინააღმდეგე ყავდა. Და არ მოველოდი ესეთი მოწინააღმდეგეს. Იყო ძალიან კარგი და არ იყო სუსტი მოწინააღმდეგე და იყო ჩემი თავი.